გამოგვილაოს. ოთხი წელი გავიდა მის შემდეგ, რაც შემოაღეთ სკოლის კაიდა გაზრდის პირველი წარმატებული გაბიჯები. ყველა კარად მოიხსენა, რომ ქალაქში პირველ შოპინგ-მოლში პირველ ექსპერიმენტულ საჯარო სკოლაში სწავლობდი. Ramit, sus, what? Feelings of my heart.
Thank you.
ჩვენს მიუყვები და გჯეროდეთ ჩემი სახელწოდებული ვარ. მოდი სიკვდილა მე არ სწორად მიგვიყარე. აი, არაფერი შეგია, შენ მხოლოდ გაიგებს და დაგეკება. ახლა უნდა დავიდე. დუქანში. დუქანში უნდა დავიდე. Thank you.
Kocaman boy derdi, nerede kimseyi geldi. Bu der medet, nerede kaldı? Sen gidiyorsun. Başkan derdi, kim o baba? Kim o sorun? Yeah.
Thank you.
დღეს და დღესია. აი მე რომ ამ საშმის დაჭანდიკი ვიყავ, საშმეს ასე მოვაწყობ. ესაც უფრო ბევრი ფული აქვს, უკას დიდ ხანს ვაწყობ. ეგრე ასე რომ შეგვიძლია, ეგრე ყოველთვის ამაზე კითხამდი, პარაპეტ ჯანო, გიზმ კიდე ფოჯე. ეს რა თქმა უნდა ვეთქო. ოდი ერთი სამი ფული კიდე და გავშვიძლე. ვახ რა ფულს დავაგროვებდი. Thank you.
Ich habe mich nicht mehr so gut gemacht.